თბილისის საქალაქო სასამართლო დღეს ლტოლვილთა სამინისტროს მიერ მუსტაფა ემრე ჩაბუქისთვის ლტოლვილი სტატუსის მინიჭებაზე უარის თქმასთან დაკავშირებით იმსჯელებს. დემირელის კოლეჯის ხელმძღვანელი სოზარ სუბარის უწყებას საექსტრადიციო პატიმრობის გაუქმებასა და ამისთვის ლტოლვილი სტატუსის მინიჭებას თხოვდა, თუმცა დემირელთა და განსახლების სამინისტრომ უარი უთხრა. პროცესი დღეს 4 საათზე გაიმართება. Ის გამართა მორიგის დომას, მორის სასამართლოს დომა მუსტაფა ემრე ჩაბუქის საქმესთან დაკავშირებით. ეს სამჩელი შეეხება ამ შემთხვევაში ლტოლვილთა და განსახლების სამინისტროს უარს მისთვისა და მისი ოჯახის წევრებისათვის ლტოლვილი სტატუსის მინიჭებაზე უარის თქმის შესახებ. ეს პოზიცია ლტოლვილთა და განსახლების სამინისტროს გასაჩივრებულია დაცვის ხარის მიერ, დასაბუთებულია, რომ ეს გადაწყვეტილება წინააღმდეგება როგორც საერთაშორისო კონვენციას, ისე საქართველოში და კანონმდებლობას და ვითხოვთ, რომ გაუქმდეს ლტოლვილთა სამინისტროს გადაწყვეტილება. ეს არის არსი აი ამ დავისა, ასე ვთქვით. 10 კილოგრამამდე ოქროს კონტრაბანდული შემოტანისთვის ორი პირი